და ხალხმა რო გადაუყარდეთ. კარგია, მაგრამ უფრო კარგია კარგად რომ ვიცხოვროთ. უფრო კარგია ეკონომიურადაც რომ ვიცხოვროთ. უფრო კარგია რომ ჩვენგან მისული ეს ჩვენი ანაბრები და უბედურებები არ შეჭამს ვიღაცა ერთი გვარის კაცები. და მერე ის გვარის კაცები კიდე ჩვენი წინამძღოლები გახდებიან. ასე არ შეიძლება. ამ შეშლაში შედიან მართლმადიდებლებიც და მერე იძახიან რატო ვართ ასე. მაგრამ შეცდომები ჩვენი ისაა, რომ ვერასდროს ვერ წარმომიდგენიათ, რომ ვერც მივიღებ და ვერც ვღებულობდი ბარნაბე ეძგვერაძის შვილიშვილი მაინდამაინც ეპისკოპოსი უნდა ყოფილიყო. ან გიგლა ბერბიჯაშვილის იგი ეპისკოპოსი უნდა რას ქვია, აი რა უნდა ჭკუა უნდა მასწავლოს, იმე მე გვარი და ჯიში დაწყებლილია. ილია მოგვი. დავით წაკოსტანძე რიონში გადაყარეს. და იმისი მოდგმა გეიზრდებოდა, წესი თუ ჩამპარიონის გახსნაშია, ვარ ჩემპიონი და აქ უნდა დამატკე თავი. ამას დარჩევა უნდა. ქრისტე რომ მოვიდა, ასეთები კი არ გამოარჩია, მებედურები გამოარჩია, მშრომელი ხალხი, ჰალალი, მართალი, გულით მართალი და გულით სწორი. გული რო ქონდა წმინდა, ვისაც არ ქონდა გააძლიერა, 8ჯერ, 9ჯერ, 10ჯერ გამოეცხადა და უთხრა, ნუ იქნები ურწმუნო და იყავი მორწმუნე, დამადე ხელი ოღონდ. აგერ კაცო დღეს სახარება რო წაიკითხეთ, რა გეიგონეთ იქ? ლაზა იმე რა ქვია იმას, ზაქე. ყველაზე პატარა კაცი, რომელიც ვერ ხედავდა უფალს, ატვრა ხეზე და უთხრა, ჩამოდიო, მე შენთან სახლში მოვდივარ. რატომ უთხრა, იცი, ყველაზე დიდი მონდო იმ ხალხში, რა ხალხიც იდგა იქ, ყველაზე დიდი მონდომება ზაქეში იყო, რომ ეხილა უფალი. აი თუ მივემაც გავცემით ზაქეს, ჩვენთანაც მოვა უფალი. და სულ მოდის უფალი. გაუღე კარი და შევა. ყველას უნდა თავის შვილი იყოს ძალიან კარგი ადამიანი, ძალიან კარგი ქრისტიანი, ძალიან კარგი, კარგად გაი და ბედნიერი იყოს, ვის არ უნდა ეს. მაგრამ შედალოცინო ყაჩაღობით და ბანდიტობით შეძენილი საჭმელი არა აქვს ღვთისა. არა გაქვს საერთო უფალთან. მაგრამ დედამიწაზე ნამუშევარით შენც დაკმაყოფილდები და სხვასაც მისცემ. აქ ღვთის ხელია. და ღმერთს ვთხოვ, რომ აი წმინდა ექვთიმე აღსარებლის კერესელიძის მადლი და წყალობა იყოს ჩვენზე და იყოს ჩვენს მგალობლებზე, აი ესენი უფრო გამრავლდნენ, უფრო მეტი ხმა იყოს. პირველი, მეორე, მესამე აკლია დამგენს, ხო, თითო კაცი ვართ და აი ეს სამ-სამი, ოთხ-ოთხი და ბევრი გვყავდეს. ხო და ეკონომიურადაც ეკლესია მოეხმაროს ამგენს. ეყოთ ამდენი სახლების აშენება, ვეღარ გამდიდრდნენ უპატრონოები. და ჩვენ სანამ სუსტები ვიქნებით, სანამ თქვენ მასე სუსტები იქნებით, მანამდე ვიქნებით ამ დღეში. გადანაწილების აი გაყოფა არ გვეცოდინება და მიმატება და მიმატება, ეს თვითონ იციან და ასე შემდეგ და ამაგეს კიდე ეუბნებიან იგალობენ როგორც კიდე. აი შენ თუ ღმერთი გწამს, ამას უნდა წამდეს ღმერთი და ის უნდა იგდეს მამალ ეშვანს. აბა აი ეს გადანაწილებაა ცუდი. მაგრამ მოვა ამის დროც. აუცილებლად მოვა იმის დრო. თუ ჩვენ მოვითმენთ, თუ ჩვენ გვექნება სიმდაბლე, მოთმინება, მორჩილება და ეხლა რისი ღირსიც ვართ, ის გვერგება. თორემ.